ჩვენ დაბოდავთ. ვсё, მაგას უნდა გასკვნა. თვითონ თევსავალს გააკეთებენ, მაგრამ 10% ტოვებენ წყალს და თევსავალს. თევსავალს დაბა სტეფანოს გამოცდები ხით. დაახლოებით 300 მეტრში არის კაშკალია შედება, ეს დარია ფესიოს ამბარი. 6 მეტრი დაახლოებით 6 მეტრი სიმაღლის კაშკალი. ამის შემდეგ დინარე ფერის 90% გადავარდება ვირაბში და დაახლოებით 8 კილომეტრი იქნება ვირაბში. და აი აქ ვირაბს სადაც იქრება, აი აქ გამოვა ეს წყალი. და შემოვა უკვე მეორე ფესის მილებში, აი ამ მილებში, ეს არის ლარსი ფესი, რომელიც იქნება ერთგვარი გაგრძელება იმ დარიალ ფესის გვირაბის.